მმართველობის ანგარიშვალდებულებები, გამჭვირვალობა და მოვალეობები, მოსახლეობის ჩართულობა, უფლებები და როლი მუნიციპალიტეტის განვითარებაში. გადაცემა ზუგდიდისთვის. გვისმინეთ და გვიხურეთ. ყოველ ოთხ შაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში. FM 105.9-ზე. გააკეთებდი ზუგდიდისთვის. მოგესალმები, დღე მშვიდობის, დღეს 4 შაბათია და 16-16-ზე გავოდებათ როგორც ყოველთვის გადაცემა ზუგდიდისთვის. მე ამ გადაცემის წამყვანი სოფია ხუციშვილი გახლავართ. გადაცემა ზუგდიდისთვის, რომელიც ეთერში გადის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ შესყიდული დროის ფარგლებში. ეს თქვენი გადაცემა აუცილებელი და მნიშვნელოვანია. მოსახლეობის ჩართულობა ამ გადაცემაში ამის კი საჭიროა. დაგვირეკოს ნომერზე 571-0705-9 ან ნახეთ ჩვენი Facebook გვერდი, მოიწონეთ რადიო ათინათი. და ჩვენს Facebook გვერდზე ლაივის ქვეშ შეგიძლია დატოვოთ მოკლე ტექსტური შეტყობინებები. როგორც ყოველთვის ამ გადაცემას ხავს ძალიან საინტერესო სტუმრები, არის რომელი დღე გამონაკლისი, მეორე ყოველს უკვე სტუდიაში სტუმრად ვიცა მე. ბატონი გიგა ფარულო, მოგესალმებით ბატონ გიგა. მოგესალმებით. მადლობა გეთქვით. სტუდიაში მომწანებისთვის და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღეს. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა არის ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები. ფაქტობრივად ახლა მე და თქვენ ვაჯამებთ წელს, ასე გამოდის. კი ბატონო. ძალიან ბოლო გადაცემა არ არის, მაგრამ მაინც ასე თვისე უნდა შევაჯამოთ. მოდით დავიწყოთ პირველი კითხვა და ასე ვთქვათ, არ გამართა მოლოდინი, ცოტა ისე ვიწყებ, მაგრამ მე მგონია რომ უფრო და უფრო კარგისკენ წავალთ. ბოტანიკურ ბაღის გახსნას ველოდებით რამდენი ხანია და ერთ-ერთი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რადგან პროექტებზე ვსაუბრობთ, სწორედ აი ამ პროექტით დავიწყოთ. რა ბედისა ვართ, მოკლედ რომ ვთქვათ, როდის გაიხსნება, როდის დავათვალიერებთ? ძალიან მალე. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს, მივესალმები მაყურებლებს, მადლობა თქვენი გადაცემაში მოწვევისთვის. რაც შეეხება ბოტანიკურ ბაღს, ვიცით რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც ხორციელდება ზუგდიდში. ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია უკვე დასრულებულია, სამუშაოები ამ ეტაპზე მიდის, ასე ვთქვათ, გადაბარების პროცედურები და ძალიან მალე მოხდება ბოტანიკური ბაღის გახსნა საზეიმო ღონისძიებით. შესაბამისად ზუგდიდს ექნება და აქვს კეთილმოწყობილი, სრულად რეაბილიტირებული ბაღი, ბოტანიკური ბაღი, რომელიც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ტურისტული ზონა. ამ ბაღის სამუშაოებზე, სარეაბილიტაციო სამუშაოებზე დაიხარჯა 12 მილიონ ლარამდე და სრულად მოხდა ამ ბაღის რეაბილიტაცია. ძალიან მალე მოხდება ამის გახსნა, შესაბამისად ვიზეიმებთ კიდევ ერთ ახალ უმნიშვნელოვანეს ინფრასტრუქტურულ პროექტს. კეთილი, კეთილი. იქვე ახლოს გადავინაცვლოთ, რეაბილიტაცია ჩაუტარდა ნიკოსეულ სასახლესაც, როგორც ვიცით. კი, ნამდვილად ზუგდიდში მოიხსენებათ, არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა, ასევე მიმდინარეობს სამუშაოების პროცესი. ერთ-ერთი არის, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბოტანიკური ბაღი, ასევე ნიკოსეული სასახლე. ნუ ნიკოსეული სასახლის სრული რეაბილიტაცია უკვე დასრულდა, მოხდა ამ სასახლის სრული აღდგენა. დაახლოებით 2.600.000 ლარი დაიხარჯა ამის აღდგენაში და როგორც უკვე ხედავთ, ის არის სრულად რეაბილიტირებული, ძალიან ლამაზ გარემოში და ეს პროექტი უკვე არის ფაქტობრივად დასრულებული და ჩაბარებული. ჯონიერი, აუცილებლად უნდა კითხო ცენტრალურ სტადიონზე. წლები ამ სტადიონსაც ელოდებია. ცენტრალური სტადიონიც, ესეც ნამდვილად არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი ზუგდიდისთვის, ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. როგორც წინა გადაცემაში აღნიშნეთ, მაშინ მიმდინარეობდა სატენდერო პროცედურები, დღეს მდგომარეობით აქ უკვე ხელშეკრულება გაფორმებულია, სამშენებლო სამუშაოები დაწყებულია და 2020 წლის ბოლოსთვის ცენტრალური სტადიონის მშენებლობაც დასრულებული იქნება. თვითონ სახელშეკრულებო ღირებულება შეადგენს დაახლოებით 10 მილიონ ლარამდე არის, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადდა და დაკონტრაქტდა. სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და როგორც აღნიშნე, 2020 წლის ბოლოს სამუშაოები დასრულებული იქნება. შესაბამისად ზუგდიდს ექნება ახალი UEFA-ს მე-3 კატეგორიის სტადიონი. აქ მინდა აღნიშნო, რომ აქ შენდება სათადარიგო სტადიონი, რომელიც გათვლილი იქნება 1200 მაყურებელზე და თავისთავად ცენტრალური სტადიონი დაახლოებით 7000 მაყურებელზე. იყო რაღაც მთელი რიგი ხარვეზები და მით თქმა მოთქვა ამ სტადიონთან დაკავშირებით, ბეტონის კედელთან დაკავშირებით. ის რაც იყო, რაც იყო საუბარი პროექტის კორექტირების ნაწილში, ეს ხარვეზები რაც იყო ამოფრული არის, შესაბამისად დღეს მდგომარეობით ის სრულად აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს და
შესაბამისად სამშენებლო სამუშაოები აქტიურ ფაზაში არის შესული. Ასე რომ ძალიან მალე სტადიონზე შეიძლება ვიზა იმოც და 2020 წლის ბოლოსთვის, ანუ სამუშაოების გეგმა გრაფიკი ესე არის, რომ 2020 წლის ბოლოს სამუშაო პროცესი დასრულებული უნდა იყოს სტადიონზე. უნდა იყოს, კარგია, იმედია იქნება. რა შეიძლება გზებს? როგორ გვაქვს ამ ხრივ საქმე? რა შეიძლება გზებს? გზებზე ყველამ ვიცით ამ მდგომარეობაც არის დღეს, ეს წევდა ისევ გამოწვეულია იმ სამუშაობით, რაც კეთდება ზუგდიდში, ორი უმნიშვნელოვანეს პროექტი ხორციელდება, ეს არის წყალმომარაგების და წყალარინების სისტემის მოწყობა. დაახლოებით ორივე პროექტისთვის ჯამში იხარჯება 200 მილიონ ლარამდე, ეს არის მართლაც უმნიშვნელოვანესი და უპრეცედენტო პროექტი ქალაქისათვის. შესაბამისად ამ ქალაქის მიმდინარეობის პროცესმა დააზიანა ის ცენტრალური გზები. რაც შეეხება გზების რეაბილიტაციას, დღეის მდგომარეობით ქალაქში რეაბილიტაცია ჩაუტარდა 28 ქუჩას, მოეწყო ახალი ასფალტის საფარი, ეს არის ის ქუჩები, სადაც ფაქტურად დასრულდა როგორც წყალმარაგების, ასევე წყალარინების ქსელის მშენებლობა, ტესტირების შედეგი დადებითი იყო, შესაბამისად მოხდა გზის საფარის აღდგენა. დაახლოებით იგეგმება კიდევ დამატებით 18 ქუჩაზე გზის სრული რეაბილიტაცია, გარდა ამისა ასევე მიმდინარეობს ორმული შეკეთებები გზებზე. ახლა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ვიცით თამარ მეფის ქუჩა სრულად რეაბილიტირდა, განსახურდიას ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ფილებს აგებენ? თავის ტროტუარებით, კი ბატონო. ასევე რეაბილიტაცია უტარდება თაბუკაშვილის ქუჩებს. მინდა აღვნიშნო, რომ ამ სამი ქუჩის პროექტის ღირებულება ამ სამ ქუჩაზე დაახლოებით 12 მილიონ ლარს შეადგენს. მარტო თავისუფლების არა, მარტო გამსახურდიას ქუჩაზე 5 მილიონი დაიხარჯა. გამსახურდიას ქუჩაზე 5 მილიონ 100 000-მდე, ანალოგიურად თამარ მეფეზეც, სადაც სრულად მოხდა როგორც გზის საფარის რეაბილიტაცია, ასევე სანიაღვრე სისტემის მოწყობა, ტროტუარები და ანალოგიურად კეთდება თაბუკაშვილზეც, რომელზეც აქტიური სამუშაო ფაზა არის და ვცდილობთ მაქსიმალურად მოკლე ვადებში ეს პრობლემები, რაც აქვს ჩვენს თანამოქალაქეებს, ეტაპურად მოაგვაროთ. ასევე 2020 წლიდან იგეგმება დაახლოებით დამატებით დეპარტამენტის მიერ 6 ახალი ქალაქში ცენტრალური ქუჩების რეაბილიტაცია, რომელიც 2020 წლიდან გამოცხადდება ტენდერი და აქტიურად დაიწყება სამუშაოები. შესაბამისად ეტაპობრივად ეს პრობლემები, რაც გვაქვს ქალაქში ქუჩების მართულებით, აუცილებლად მოგვარდება. რასაც ხედავთ, რასაც ვაკურდები, ძალიან კარგი და ესეთი მოწესრიგებული ქუჩები გვექნება და ასეთ ქუჩაზე უნდა იაროს მოწესრიგებულმა ტრანსპორტმა, მუნიციპალური ტრანსპორტის მიმართ. დიახ, საუბარი სწორედ. ამ ხრივ როგორ გვაქვს საქმე? რეგიონებში როგორც ვიცი ძალიან დიდი პრობლემაა ამასთან დაკავშირებით და არც მაინც და მაინც ზუგდიდში გვაქვს კარგად საქმე ამ ხრივ. ამ მიმართულებითაც ჩვენ ვიცით, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია 2019 წელს შეიძინა 15 ახალი ისუზუს მარკის ავტობუსი. 2020 წელს გეგმავთ, ანუ 25 ავტობუსამდე შეძენას. ამასთან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ უკვე ტენდერი გამოცხადებული გვაქვს, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიამ ტენდერი გამოაცხადა ავტობუსების სადგომის, ანუ პარკის მშენებლობაზე, ღირებულება არის დაახლოებით 1.2 მილიონი. შესაბამისად ზუგდიდს ექნება მაღალი სტანდარტების მქონე ავტობუსების სადგომი თავისი შესაბამისი ინფრასტრუქტურით. 15 ავტობუსს დაემატება პლუს 25 ავტობუსი და ეტაპობრივად ნელ-ნელა ჩვენ უნდა მოვაწესრიგოთ ეს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, რათა ჩვენმა მოქალაქეებმა, ასევე სტუმრებმა, ტურისტებმაც უფრო კეთილმოწყობილ გარემოში, კომფორტულ გარემოში იმგზავრონ ქალაქის მასშტაბით. ესეთი კითხვა გვაქვს მსმენელისგან, შუქნიშნების გამართვა თუ იგეგმება თითქმის ყველგან გაუმართავია? აი ესეთი კითხვაა და თუ არის აგეგმილი ამ შუქნიშნების, ასე ვთქვათ, გამართვა? შუქნიშნებს რაც შეეხება, ანუ შუქნიშნების გამართვას რაც შეეხება, არის ხარვეზები, რაც ისევ და ისევ საგზაო ინფრასტრუქტურასთან არის დაკავშირებული, ხდება ისე დაზიანებები ამ შუქნიშნების, მაგრამ ეტაპობრივად ჩვენ მაქსიმალურად მოკლე ვადაში ვცდილობთ ეს აღმოფხვრათ. იქ სადაც დამატებით უკვე საგზაო ინფრასტრუქტურა გაკეთდება და საჭიროება იქნება ამ შუქნიშნების, აუცილებლად ზუგდიდის მუნიციპალიტეტი
ჩერნოგეზის მერია მიიღებს სამის ზომებს და დაამონტაჟებს განახორციელებს ამ მიმართულებითაც შესაბამის სამუშაოებს და გაკეთდება ახალი შუქნიშნები, სადაც იქნება ამის საჭიროება. Ამ შუქნიშანთან დაკავშირებითაც მინდა გკითხოთ, აი აქვე ახლოს ჩვენთან გადასასვლელთან ცოტა უცნაური შუქნიშანი გვაქვს, ეს თუ გამოიცულება. აი მე პირადად ძალიან ხშირად ვაწყდები პრობლემას, აენთება მწვანე მგონია უნდა გადავიდე ბაზრიდან მომავალი მანქანაგი მოდი საპირისპირო ასე ვთქვათ მიმართულებით. ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? ამ შემთხვევაში, ნუ ეს არის გზაჯვარედინი, ფაქტიურად არის 4 მიმართულებით შუქნიშანი, აქ ისევ და ისევ სპეციალისტების ჩართულობა საჭირო. ესე მარტივად ის რომ ეს პრობლემა ვერ ანუ ეს არის გზაჯვარედინი, შესაბამისად იწვევს ამ გაუგებრობას. დიახ. უფრო ყურადღებით უნდა ვიყოთ. გოვითვალისწინებ აუცილებლად. ცოტა ძიმე თემას შევეხოთ, კიდევ ერთი პროექტი ესეთი, ეს არის საცხოვრებელი სახლების მშენებლობა. არ ერთხელ თქვი და ვიმეორებთ რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი ძიმე და ამასთანავე დადებითი. დადებითი, ანუ პიონერები ვართ ამ საკითხში და არა ერთი, ასე ვთქვათ, ოჯახი დააბინავეთ, დავაბინავეთ, მოკლედ რომ ვთქვათ და თვალსახში შევხვდებათ თუნდაც ახლა 2020 წელს. ამ პროექტზე სოციალური სახლების მშენებლობა, ეს არის მართლაც ექსკლუზიური პროექტი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის, რომელიც ანალოგი ფაქტიურად არც არის საქართველოს მასშტაბით. დაიწყო პროექტი 2015 წლიდან, თავისი მნიშვნელობით მართლაც წარმატებული პროექტი არის, კარგი პროექტი არის. დღეის მდგომარეობით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მიერ საერთო ჯამში აშენებულია და გადაცემულია 91 საცხოვრებელი სახლი. ამ 91 საცხოვრებელი სახლის აშენებით 183-მა ბავშვმა მიიღო ის თბილი კერა, თბილი სახლი, სადაც ისინი იცხოვრებენ ნორმალურ გარემოში. დღეის მდგომარეობით ზუგდიდის მუნიციპალიტეტი ახლაც მიმდინარეობს სამუშაოები, აშენებს 26 სახლს, რომელიც ეტაპობრივად გადაეცემა ამ ოჯახებს და ისინი უკვე შეძლებენ კარგ კომფორტულად თბილ გარემოში ცხოვრებას. ჩვენ შევახსენებთ მაყურებელს. ეს პროექტი აუცილებლად მინდა და დავამატო, ეს პროექტი აუცილებლად მომავალ წელსაც გაგრძელდება და კიდევ შევეცდებით განახორციელოთ სახლების მშენებლობა. და ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ, რომ ეს პროექტი ხორციელდება 2015 წლიდან. ის რომ დასვათ შეკითხვები, რა თქმა უნდა, თემასთან დაკავშირებით, დაგვირეკეთ 571-0705-9, ასევე აქტიურია ჩვენი Facebook გვერდი რადიო ათინათი, პროგრამში მოიწონეთ, ნახეთ ლაივი, ლაივის ქვეშ შეგიძლიათ დატოვოთ მოკლე ტექსტური შეტყობინებები. მორიგი კითხვა გვაქვს, აი ესეთი, რადგან დღევანდელი თემა აქვს შეგახსენებთ, გვაქვს ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები და უნდა შევეხოთ ერთ-ერთ ძალიან კარგ თემას ახლა ჩვენ. ეს არის საჯადრაკო სკოლის შენობის, ასე ვთქვათ, რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია. დიახ, ნამდვილად კარგი თემა არის. საჯადრაკო სკოლის შენობის რეაბილიტაცია განხორციელდა 2 ეტაპად. დღეს ფაქტურად სამუშაოები დასრულებული არის, პატარა დეტალების მიდის საბოლოო დეტალების დასრულება, გაკეთება. შესაბამისად ძალიან მალე, ვფიქრობთ დეკემბრის ბოლოსკენ, ანუ გაიხსნება საჯადრაკო სახლი, სკოლის შენობა და ჩვენს აღსაზრდელებს ექნებათ სრულად რეაბილიტირებული თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სკოლა, სადაც ისინი შეძლებენ მიიღონ შესაბამისი განათლება და დაეუფლონ ამ შესანიშნავ სპორტს. ნამდვილად ამსახურებლად, ძალიან ბევრი ჭკვიანი და კარგი მოჭადრაკე ყავს. და კიდევ ერთი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პროექტი, სახანძრო სამაშველო 112 შენობა. გავხსენი ზარზეივით. ნამდვილად 112 შენობა გაიხსნა ჩვენთან, დამეთანხმებით არის ულამაზესი შენობა, 5-სართულიანი, გათვლილი არის 16 სამაშველო მანქანაზე, უმაღლესი სტანდარტების, საქართველოში არის პირველი, რომელსაც აქვს საჰაერო, ვთქვათ, ვერტფრენის თვის გათვლილი ადგილი.
და არის შესაბამისი ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფილი სამაშველო ბრიგადებისთვის კეთილმოწყობილი და მართლაც უმნიშვნელოვანესი პროექტია, საცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ამ შენობის აშენება, ამ პროექტის დასრულება ჩვენი ქალაქისათვის. ამასთან მინდა აღნიშნო, რომ ჩვენთან ზუგდიდში ასევე მიმდინარეობს სასწრაფო გადაუდებელი დახმარების ცენტრის მშენებლობა, აქაც დაახლოებით იხარჯება 900 მილიონ ლარზე მეტი, დასრულდება რამოდენიმე თვეში ამ მშენებლობა და ეს გათვლილი არის 6 ბრიგადაზე, აქაც ანალოგურად სრულად თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი შენობა იქნება ზუგდიდის სასწრაფო გადაუდებელი დახმარების ცენტრისთვის. გარდა ამისა, ჩვენთან ასევე ამ მიმართულებით დავამატებ ზუგდიდში 5 სოფელში შენდება ამბულატორია, სასწრაფო ამბულატორიები და 2 ამბულატორიას ჩაუტარდა რეაბილიტაცია. საერთო ჯამში ჯანდაცვის ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, კუთხით მოწესრიგებისთვის იხარჯება ზუგდიდში 1 მილიონ ლარზე მეტი. და ეს ყველაზე ცივი საკითხია, რომელსაც ითხოვდნენ ჩვენი მოქალაქეები. ნამდვილად ეს არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ზუგდიდის მასშტაბით გვაქვს და ეტაპობრივად კეთდება, ხორციელდება ამის მოგვარება. მომავალი წლისათვის უკვე დამატებით იგეგმება კიდე 5 ამბულატორიის მშენებლობა და ასევე 5 ამბულატორიის რეაბილიტაცია შესაბამისად. ჩვენ ეტაპობრივად ნაბიჯავით ვცდილობთ ამ ჯანდაცვის კუთხით ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, რაც აუცილებლად აისახება ჩვენს მოქალაქეებს და მათ ჯანმრთელობის პრობლემებს. ძალიან აინტერესებს ჩვენს მსმენელებს კონკრეტულად ეს ამბულატორიები სადრომელ სოფლებში. ამ ეტაპზე 5 ამბულატორიის მშენებლობა მიმდინარეობს პირველი ინგირში, კახათში, ხურჩაში, ოლიშკარში, მგონი ხოთები თქვი არ გამოჩა. და 2 ამბულატორია, ერთი ჩხორიაში რეაბილიტირდა და მეორე აბასთუმანში. ეს არის ამბულატორიები, რაც ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, ჩვენ ძალიან მალე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენი პირდაპირ ეთერში ვართ, ეს არის გადაცემა ზუგდიდისთვის, რომელიც ეთერში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერის მიერ შესყიდული დროის ფარგლებში გადის და ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები. ფაქტურად წელს ვაჯამებთ ახლა ჩვენ აქ, თქვენ დღევანდელი სტუმარი გახლავთ გადაცემის ვიცემერი ბატონი გიგაფარულავა. კიდევ ერთხელ გეტყვით დიდ მადლობას ბატონი გიგო მობრძანებისთვის. რაც შეეხება თემას, ამბულატორიებზე საუბრობდით და განვაგრძოთ თემატურად რუხის ავადმყოფოზე. ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი პროექტი. ნამდვილად რუხის ავადმყოფო თავის მნიშვნელობით, არა მარტო ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, შეიძლება ითქვას საქართველოს მასშტაბით არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, არის დასკვნით ფაზაზე აღნიშნული პროექტიც და ძალიან მალე, როგორც ჩვენი მუნიციპალიტეტის ცხოვრობები, ასევე სულეთ საქართველოს მასშტაბით, ჩვენი აფხაზი დებიდეძმები შეძლებენ ამ საავადმყოფოში შესაბამისი მომსახურების მიღებას. ამ მიმართულებით დაიხარჯა დაახლოებით 51 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი მთავრობის მიერ, შესაბამისად ძალიან მალე დასრულდება ამ საავადმყოფოს მშენებლობა და საზემოდ მოხდება მისი გახსნა. დაგეგმილი იყო გზის მშენებლობა, მართალია მცირე მონაკვეთი, მაგრამ საავადმყოფომდე მისასვლელი გზაა. კი, ამ მიმართულებითაც მან რუხში დაახლოებით 2 გზა რეაბილიტირდა. 2020-ში იგეგმება რეგიონალური ფონდის დახმარებით გაკეთდეს სრული რეაბილიტაცია მისასრული გზის და ან საავადმყოფოს ექნება ან სრულად კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურა, როგორც საგზაო მიმართულებით, ასევე თვითონ შენობის მიმართულებითაც. ასევე მან როგორც საგზაო ინფრასტრუქტურა, ასევე სატრანსპორტო მიმართულებითაც იქნება უზრუნველყოფილი ზუგდიდის მუნიციპალური ტრანსპორტით და ჩვენს მოქალაქეებს იქნება სრული კომფორტი იმისათვის, რომ მიიღონ ეს მომსახურება სრულფასოვნად და ხარისხიანად. კეთილი, კითხვა გვაქვს Facebook გვერდზე, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს საერთო მსმენელს, შეგიძლიათ დავირეკოთ ნომერზე 571-0509-9, თუ გაგიჩნდებათ კითხვები ან დატოვოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება Facebook გვერდზე რადიო ათინათი ლაივის ქვეშ. გვაქვს ასეთი კითხვა მეღვინეობის მიმართულებით, თუ იგეგმება რაიმე პროექტები, მართლა ცოტა ცდილია თემას, თუმცა ძალიან საინტერესო კითხვა და მადლობას გვიხდიან ღვინის ფესტივალის ჩატარებისთვის.
მადლობა კითხვისთვის. Ну, ეს რა შეეხება ფესტივალს, ნამდვილად საკმაოდ წარმატებული, საინტერესო და კარგი ფესტივალი გამოვიდა. Ამ ფესტივალში ჩართული იყო როგორც ადგილობრივი, ასევე საქართველოს მასშტაბით მეწარმეები და საკმაოდ დადებითი გამოხმაურება მოყვა. Რა შეეხება ხელშეწყობას, ეს იყო ერთ-ერთი ის პირველი ნაბიჯი, საიდანაც უნდა დავიწყოთ ჩვენ და უცხოებად ჭირდებათ, თუნდაც ადგილობრივ დონეზე მეწარმეებს ხელშეწყობა, როგორც ჩვენი მუნიციპალიტეტი, ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, ასევე ხელისუფლება გააგრძელებს ამ მიმართულებით აქტიურ ნაბიჯებს, რომ ხელი შეუწყოთ ქართული ღვინის, კოლხური ღვინის პოპულარიზებას და წარმოების გაზრდას. ამ მიმართულებითაც იქნება აქტიური ნაბიჯები გადადგმული. სწორედ ეს ფესტივალის ჩატარება იყო ერთ-ერთი საწყის და პირველი ნაბიჯი ამის. ძალიან კარგი, მე დარწმუნებული ვარ, ამ მოწურავაც მიიღო პასუხი ჩვენ ამ სპეციალობა, მადლობა მას კითხვისთვის და ყველაზე გემრიელია ტკბილი. შემოვიტოვე ბოლოსკენ, თეატრს გულისხმობ, 2020-ში სრულდება როგორც ამბობენ. რეაბილიტაცია. Რა შეეხება თეატრს, ერთ-ერთი ძალიან საინტერესო უნიშნულოვანესი პროექტი, რომელიც ხორციელდება ჩვენს ქალაქში და მეთანხმებით ყველასთვის ძალიან სასიხარულოა, რომ ზუგდიდს ექნება თეატრი, თეატრის შენობა. ეს ხორციელდება ფონდი ქართულს დახმარებით და ახლობით იხარჯება 16 მილიონ ლარზე მეტი. Რა შეეხება თვითონ თეატრს, პროექტი საკმაოდ აქტიურად ხორციელდება, აქტიური სამუშაო მიდის, უნდა დასრულდეს 2020 წლის ბოლომდე. თეატრში გათვალისწინებული იქნება ორი სასცენო ამხელა ფუფუნება, საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი ყინვა, რეპეტიციები, ბედნიერება ნამდვილად. ნამდვილად ძალიან სასიამოვნო გარემო იქნება, ასევე თეატრში შენობაში თვითონ გათვალისწინებული იქნება სასტუმრო ოთახები სტუმრებისთვის. დიდი დარბაზი იქნება გათვლილი დაახლოებით 500 კაცზე და პატარა მცირე დარბაზი იქნება გათვლილი მაყურებელზე დაახლოებით 140 კაცის ოდენობით. 2020 წლის ბოლოს ზუგდიდს ექნება ახალი თეატრის შენობა. Და ზუგდიდს ყავს ძალიან კარგი მაყურებელი და კიდევ ერთხელ მინდა და არაერთხელ ვიტყვი მადლობას ამისთვის. ნამდვილად ასიან, კი ბატონო. სამომავლო გეგმებზე და ეს მიმდინარე პროექტებზე, ასევე ძალიან გვაინტერესებს სამომავლო გეგმები, რა თქმა უნდა გულისხმობთ დაგეგმილი პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ჩვენ აქ მოკლე ექსკურსი გქონდა იმ პროექტების, რაც ხორციელდება სხვადასხვა ფონდების მიერ ზუგდიდში. ეს არის როგორც ადგილობრივი, რეგიონალური, მუნიციპალური განვითარების ფონდის. Რა შეეხება მომავალ წელს, ჩვენს მიერ იგეგმება გზების რეაბილიტაციის გაგრძელება, ასევე იგეგმება სკოლების რეაბილიტაცია, ბაღების. ჩვენ წინა გადაცემაში ჰქონდა საუბარი იმაზე, რომ 2020 წელს იგეგმება დაახლოებით 2 მილიონ ნახევრის დახარჯვა სკოლების რეაბილიტაციაზე. როგორც წეღან აღნიშნე, დამატებით მოხდება ამბულატორიების მშენებლობა, განხორციელდება, ასევე განხორციელდება არსებული ამბულატორიები ის რეაბილიტაცია და ეს ყველაფერი ჯამში შესაძლებლობას მოგცემს, რომ კიდევ განმოვითაროთ ჩვენ ინფრასტრუქტურა, აი მოსახლეობის საჭიროებებისკენ მიმართოთ ის თანხები, რის მობილიზებასაც ჩვენ შევძლებთ როგორც ცენტრალური ფონდებიდან, ასევე ადგილობრივი ან სხვა ფონდებიდან. შესაბამისად, მომავალ წელს ჩვენ საკმაოდ აქტიურად შევხვდებით იმ აქტიური გეგმები და იდეები, რომელიც აუცილებლად განხორციელდება და 2020 წლის ბოლოსკენ ამას აუცილებლად, ეს იქნება აუცილებლად შესამჩნევი და ამას აუცილებლად ნახავს ჩვენი თანაკლასელები და ჩვენი მოსახლეობა. ეს ყველაფერი გაჩნდება, რა თქმა უნდა, ზუგდიდისთვის. მოკლედ, არ ვიცი, რამდენად მოხერხდება და რამდენად იქნება შესაძლებელი ჩვენ ისევ შეხვედრა ახალ წლამდე. მე მინდა წინასწარ მოგდილოცოთ დამდეგი ახალი წელი, წარმატებული წელი მინდა გისურვოთ. იყო ნამდვილად 2019 წარმატებული, არანაკლებ საინტერესო და წარმატებული მინდა იყოს 2020 წელი და კითხავთ ბოლოსკენ თავი გამოწევა მომავალი წლისთვის თქვენი. ჩვენი მთავარი გამოწვევა ისევ და ისევ არის ინფრასტრუქტურა, ინფრასტრუქტურის კიდევ უფრო უკეთესად მოწყობა. Ну, გზებზე გქონდა საუბარი, არ მინდა გამეორდე ისევ, ეს არის ისევ და ისევ ჩვენი მთავარი გამოწვევა, რაც დღეს მდგომარეობით აქ ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტს, რომელსაც ეტაპობრივად ვცდილობთ და ვეცდებით მოაგვაროთ და უცხოებად მივახწევთ იმ შედეგს, რომ ზუგდიდში უახლოეს პერიოდში იყოს სრულად კეთილმოწყობილი და რეაბილიტირებული ქუჩები, ისე რომ ჩვენმა თანაქალაქელებმა კომფორტულად შეძლონ გადაადგილება ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე.
მე გიხაროდეს ერთმანეთთან მისვლა. ნამდვილად. კეთილი. ძალიან დიდ მადლობას გეტყვით სტუდიაში მოგზანებისთვის, ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, ეს იყო გადაცემა ზუგდიდისთვის, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ვიცემერი გიგა ფარულავა, მე ამ გადაცემის სამყარო სოფიო გახლავართ, დაგემშვიდობებით მომავალ შაბათამდე ნახვამდის. თვითმმართველობის ანგარიშვალდებულებები, გამჭვირვალობა და მოვალეობები, მოსახლეობის ჩართულობა, უფლებები და როლი მუნიციპალიტეტის განვითარებაში. გადაცემა ზუგდიდისთვის. გვისმინეთ და გვიყურეთ. ყოველ ოთხ შაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. რადიო ათინადის პირდაპირ ეთერში FM 105.9-ზე. გააკეთე მეტი. ზუგდიდისთვის.